ჩვენ ეთერში ვბრუნდებით, შემოგვერთა მეორე სტუმარი, ეკონომისტი და ჟურნალისტი სოსო სიმონიშვილი. ძალიან დიდი მადლობა ბატონ სოსო, რომ მონახეთ დრო და ჩვენთან მოხვედით და ცოტა შორიდან გაიხარეთ, ცოტა შორიდან დავიწყებ საუბარს უკვე დამოუკიდებელ საქართველოში, მას შემდეგ რაც როგორც პოლიტიკურ, ისე საზოგადოებრივ დონეზე, სამწუხაროდ ეს უნდა ვთქვა, ყველამ, ვისაც შეეძლო და სურვილი ჰქონდა დააზიანა ეს ქვეყანა, ხელისუფლებებმა გაყიდეს და გაანიავეს საბჭოთა მემკვიდრეობა, ის რაც დარჩა, ხოლო მოსახლეობამ, რაზეც ხელი მიუწვდა, ჯართად გაყიდა და ჩვენ და სამწუხაროდ და სავალალოდ ბოლო წლებამდე ჯართის ექსპორტი პირველ ადგილს იკავებდა ჯართში და რაღაც შემდეგ უბრალოდ პირველ სამეულში ბოლო წლებამდე ნამდვილად შედიოდა, პირველ წლებში საერთოდაც პირველ ადგილას იყო. თუმცა მე ვფიქრობ, ყველაზე ძლიერი დარტყმა მაინც მიაყენა სამეცნიერო და პროფესიული პოტენციალის განიავებამ ამ ქვეყნის, როცა შრომისუნარიანი და ფერტილური ასაკის მოსახლეობა გადის ქვეყნიდან. სხვათა შორის მე აქ 50-50-ზე ვხედავ პასუხისმგებლობას, როგორც პერსონის, ასევე სახელმწიფოსი, ანუ ხელისუფლებების, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ ახლა ხელისუფლებების მარიონეტები, რომ აქ გაუსაძლისია პირობა სადღაც უნდა გაიქცე, ადამიანი თვითონაც იღებს გადაწყვეტილებას. ეს მოსახლეობა გადის იმ იმედით, რომ უკეთეს ცხოვრებას მოიწყობს ის თუ არა, ყოველ შემთხვევაში მისი ოჯახის წევრები მაინც. ხოლო რადგან ეს წმიდა ადგილი ცარიელი არასდროს რჩება, ბუნებრივია ეს ივსება უცხოელი მიგრანტებით და აღწერის 2024 წელს ჩატარებული მოსახლეობის საყოველთაო აღწერის ბოლო მონაცემებით წინასწარი ცნობები გამოქვეყნდა, ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოს მოსახლეობა 2014 წელთან შედარებით გაზრდილია 259 000 და ეს ნამდვილად არ არის. მე მგონი საქართველოს მოქალაქეების, ქართველების მატების ხარჯზე ამდენი ბავშვი ფიზიკურად ვერ დაიბადებოდა უბრალოდ და იმიტომ რომ მოკვდაობაც ხო არის, არა, ჩვენ ძლივს ვინარჩუნებთ არსებულ რიცხოვნობას წლიდან წლამდე. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ყველა არის ჯერჯერობით საქართველოს მოქალაქე არა, მაგრამ გარედან შემოსული და უკვე აი ამ მშენებლობაზე რომ გადახედავ, გასაგებია, რომ ამდენ ფართს ვერ აითვისებს ჩვენი რაოდენობის ქვეყანა და ეს კიდევ ერთი სტიმულია შემოსაყვანად და შემოსასვლელად, იმას გარდა რომ უკვე მაღალკვალიფიციური სპეციალისტები ჩვენ აღარ გვყავს ძალიან ბევრ დარგში და უახლოეს მომავალში მე მგონი არც ერთ დარგში აღარ გვეყოლება. აი რა შედეგი მოიტანა და სამომავლოდ რა შედეგს მოიტანს სამეცნიერო და პროფესიული პოტენციალის გაფლანგვა? როგორც ჩემს მეგობარს თემურ გიორღელიძეს უყვარს ხოლმე თქვა, აქ არის ფუნდამენტური საკითხებია. ხო და აი ფუნდამენტური ეკონომიკური ხედვით იმისათვის რომ ქვეყანა იყოს წარმატებული, უნდა იყოს ერთგვარი ბალანსი. აი ეს ბალანსი აუცილებლად უნდა იყოს, წინააღმდეგ შემთხვევაში იქნება რაღაცა თვალსაზრისით ძალიან დიდი ვარდნა. რა ბალანსს ვამბობ? აი იდეალური ბაზარი, რა შემთხვევაშია იდეალური ბაზარი? ჩვენ საზოგადოების წევრები ყველანი უნდა მონაწილეობდეთ აი ამ ბაზარში, ყველა უნდა ვიყოთ მონაწილე. ანუ ჩვენ იქნება ეს რაღაცა ჩვენი წარმოებული საქონელი, იქნება ეს ჩვენი ინტელექტი, ჩვევები, ასე შემდეგ, ხო? რაღაცას ვყიდით და რაღაცას ვყიდულობთ ამ ბაზარზე. ხო და აი მყიდველსა და გამყიდველს შორის უნდა იყოს ბალანსი. ასეთ შემთხვევაში, როცა ყველა მონაწილეა, არავინ გარიყული არ არის და ყველა ყიდის და ყველა ყიდულობს, შესაბამისად, ყველა რაღაცას აწარმოებს, ხო? ანუ ახალ ღირებულებას, ახალ ფასეულობას ქმნის, მაშინ ესე იგი აი ეს კაპიტალი, ფინანსური კაპიტალი ტრიალებს და ქმნის ახალ იმას დოლაზე სამუშაო ადგილებს. დოლაც, ხო, ახალ დამატებულ ღირებულებას ქმნის, ახალ ღირებულებას, ანუ დამატებულ ღირებულებას ქმნის. აი ეს არის წარმატებული საზოგადოება, წარმატებული ბაზარი, იდეალური ბაზარი. ეხლა რა შემთხვევებში აქვს ამას დიდი ჩავარდნა? საერთოდ კარგად მოგეხსენებათ, რომ კაპიტალიზმის საფუძველი არის კონკურენცია. კონკურენცია სხვანაირად. მე მგონი ყველაფრის საფუძველია კონკურენცია. ბუნებაშიც კი. კი. ბუნებაშიც კი სწორად ბრძანებთ, გეთანხმებით. ხო და აი კონკურენცია სხვანაირად რო ვთქვათ, სამოქალაქო ენაზე რო გადმოვიტანოთ, ხო, კონკურენცია. კონკურენცია ნიშნავს თანაბარ პირობებს. თანაბარ უფლებიანობას ნიშნავს. მაგრამ ვინ არის არათანაბარ პირობებში, ანუ აღმატებულ პირობებში ზოგადად საზოგადოებაში, რა თქმა უნდა მთავრობა, ხო, ხელისუფლება. ანუ ხელისუფლება თავისთავად არის ბუნებრივი მონოპოლისტი. ის არ შეიძლება არ იყოს მონოპოლისტი იმას, რომ კონკურენტი ყავდეს, როგორ შეიძლება ორი მთავრობა და ორი ხელისუფლება იყოს, ხო? მაშინვე სამოქალაქო ომი დაიწყება. ხო და ანუ ბუნებრივად თავისთავად მონოპოლისტია, იმიტომ რომ იმას კონკურენტი არ აყავს. მაგრამ საქმე ის არის, რომ ყველა არსი ქმნის თავისნაირს. ანუ ოლიგარქიების და დიდი მონოპოლიების შემქმნელი საერთოდ არის მთავრობა და ხელისუფლება. სხვათა შორის აქვე ვიტყვი, სანამ აი ამ თემაზე მინდა შემდეგ ვისაუბროთ ჩვენ აუცილებლად, აი რო იმართებოდა შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტი, ეს ევროპა და ამერიკას შორიდან ნუ ნერვიულად აკვირდებოდა და ტრამპმა ძალიან დიდი ფული იშოვა. დაახლოებით იმდენი და ოდნავ იმაზე მეტი, ვიდრე მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში დააგროვა. 5 მილიარდ ამერიკულ დოლარზეა ლაპარაკი, აი ხელისუფლების მონოპოლისტობაზე გამახსენდა. არა, იშოვა იმით, რომ მისი რეიტინგი გაიზარდა და კრიპტოვალუტაზე იშოვა, ეხლა რამე სხვა რამეზე არა. არა, კრიპტოვალუტაზე იშველა, იმიტომ რომ დაარეკლამა, მისი პოზიციებია მყარი და ხელისუფლებაში რო არის და მისი პოზიციებია მყარი, ამიტომაც მისი კრიპტოვალუტაც ანუ ბაზარზე, გამარდა, ასე ვთქვათ. იმაზე, რა ქვია, ბაზარზე, ზოგადად ბაზარზე და ბირჟაზე მისმა აქციებმა, მისმა რეიტინგმა აიწია, მის ნდობა მის მიმართ აიწია და ეს ავტომატურად მოხდა. უბრალოდ თავისი კრიპტო გააკეთა, თავისი კრიპტო გააკეთა და მელანიამას, ქალბატონმა მელანია. ხო და ბატონო, მაგას ვამბობ, და რო ვთქვით, რომ მონოპოლისტი პირველი და ოლიგარქი არის ხელისუფალიო, მაგას ვამბობ, რომ აი ისეთ თითქოს დალაგებულ ქვეყანაში, სადაც უფლებრივად დაცულია და სასტარტო პირობები თითქოს თანაბარია ყველასთვის, აი ეს შესაძლებელია და ეს მოხდა. კი ბატონო, მაგრამ ეს ხდება ხოლმე, ვთქვათ, კანონის ფარგლებში და კანონის მიღმა, ხო? ტრამპს ამ კანონი არ დაურღვევია. ეს თავისთავად, ხო, არა, კი არ გეკამათებით, ზოგადად ვამბობ. ეხლა ჩვენთან რა მოხდა? ჩვენთან მოხდა ის, რომ ხელისუფლებაში, აი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ თუ დაშლამდე, ანუ ყველა ხელისუფლება, რომელიც ჩვენთან მოვიდა საბჭოთა კავშირის შემდეგ, ხო, იყო ძალიან არაკომპეტენტური. ესე იგი, არ არსებობდა არც ერთი პოლიტიკური ჯგუფი თუ საზოგადოებრივი ჯგუფი, რომელსაც რაიმე წარმოდგენა ჰქონდა, რა უნდა გაეკეთებინა? საიდან იქნებოდა კი, ხო, საიდან იქნებოდა, ხო. მაგრამ საქმე ის არის, რომ არც მაინდა-მაინც ნაფიქრი და ნამუშევარიც არ ჰქონდათ. საკუთარ თავზე მაინც, არა? საკუთარ თავზე მაინც, იმიტომ რომ მსოფლიოში ასე თუ ისე რაღაცა გამოცდილება ხო იყო, რაღაცა ხო იყო, ქემენ. ხო, მაგრამ არ ჰქონდათ ამაზე ნამუშევარი და საერთოდ ითვლებოდა, რომ აი მაგალითად ეხლა თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ რო გამოდიოდნენ ხოლმე დეპუტატები პარლამენტში, ძალიან უყვარდათ ასეთი გამოთქმა, რომ მე რა თქმა უნდა ეკონომიკის არაფერი არ გამიგება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეკონომიკის ცოდნა აბსურდული გამონათქვამები. ხო, ანუ ეკონომიკის ცოდნა ამათთვის ამ წრეში ცოტა სამარცხვინოდაც კი ითვლებოდა ეკონომიკა, ანუ კაი. ხო გახსოვთ, აი თუნდაც ეს ფაკულტეტი ფინანსები და კრედიტი თავის დროზე ეს ითვლებოდა, რომ თავშესაფარი იყო უსწავლელთათვის, დიახ, და ეს გამოჩნდა კიდეც მერე შედეგი. ვინც ვერსად ვერ მოეწყო რა. ხო და ეგეთი ამბავი, ხო და აი ეგეთი ამბავი იყო და ნახეთ რა მოხდა მოხდა ის ამბავი, რომ ჯერ ეს ერთი ვერავინ ვერ მოემზადა თუ არავინ არ მოემზადა, არავინ არ იცოდა რა უნდა გაეკეთებინათ. პირველი დარტყმა ეკონომიკას მიაყენა სამტრედიის რკინიგზის გადაკეტვამ, რამაც ასეულობით ეშელონი არ შემოუშვა საქართველოში და ასეულობით ეშელონი არ გავიდა საქართველოდან. ანუ მოწყვიტა დანარჩენ სამყაროს საქართველოს ეკონომიკა და გააჩერა პრაქტიკულად ყველა დიდი საწარმო. დიდი კი არა, პრაქტიკულად ყველა გააჩერა. ამან გამოიწვია კატასტროფული შედეგები, რომლის ესე იგი კვალი დღესაც კი ეტყობა ჩვენს ეკონომიკას. ამის შემდეგ ესე იგი რაც ეს თუ შეიძლება სანამ ამ ჩამონათვალს გააგრძელებდით და კითხავთ, აი ამას რატო ვიხსენებთ ჩვენ? ანალოგიური ხდება ახლაც? ნახეთ რა არაფერი არ შეიცვლება ამის გახსენებით. კი, როგორ არა, შეიცვლება. ხო, და აი ეს მინდა რომ მკაფიოდ ვთქვათ და შემდეგ გავაგრძელოთ. აი რატო ვიხსენებთ? რატო ვიხსენებთ და იმიტომ ვიხსენებთ, რომ მოდი დავუბრუნდეთ, რაც უკვე ვთქვით. ანუ უნდა ბრუნვა იყოს, ფულის ბრუნვა უნდა იყოს, უნდა მონაწილეობდეს ყველა, ეს აუცილებელი პირობაა, რომ ყველა მონაწილეობდეს. რატომ? რატომ? იმიტომ რომ ყველა რატომ უნდა მონაწილეობდეს? იმიტომ რომ ფული ყველას უნდა ჰქონდეს. იმიტომ რომ როცა საქონელი შემოდის და ფული ყველას აქვს, მაშინ ესე იგი გამოდის რომ ბრუნვა სწრაფია და ფული როცა ვთქვათ აი მონოპოლია ხდება არა ვთქვათ რომელიღაცა დარგის, არა მარტო, არამედ ფულის კონცენტრაციაც იქ ხდება და სხვაგან ფული არ არის, მარტო იქ არის. და შესაბამისად სუსტი მყიდველობით უნარიანი ასეთი საზოგადოება, ქვეყანა თითქოს რაღაცა, ნუ რაღაც რამდენიმე მილიონი რო 4 მილიონი თუ 5 მილიონი იქ დასაწყისში, ხო? იმას უნდა ჰქონდეს 4ჯერ, 5ჯერ მეტი უფრო დიდი ეკონომიკა, ვიდრე ჩვენ გვქონდა. ხო და მაგრამ მაშინ ჯერ კიდევ არ იყო უიმედო მდგომარეობა. უიმედო რატომ? იმიტომ რომ ჯერ კიდევ არ იყო განიავებული აი ეს ჩვენი ეკონომიკური პოტენციალი. მართალია გაჩერებული იყო და მდგომარეობა კატასტროფული იყო, მაგრამ ეს იყო ფიზიკურად არსებობდა და იმის ამუშავება ჯერ კიდევ შეიძლებოდა. შეიძლებოდა, დიახ. ხო და იმისათვის რომ ეხლა ჩვენ შევინარჩუნოთ უბრალოდ არსებობა შევინარჩუნოთ დღეს, უბრალოდ არსებობა შევინარჩუნოთ, ჩვენ გვჭირდება ჩვენი პოპულაცია გვჭირდება. ამ ხნის განმავლობაში მოხდა, ახლა აღარ გავაგრძელებ, ხო და იმის თქმა მინდოდა რომ მოკეთ ეს განიავდა იქ. ხო, აი ეს ჩამონათვალი თქვით, კი ბატონო. აი ეს ჩამონათვალი, ამ ჩამონათვალის გამო, ანუ ის სამტრელის კვანძი ვთქვით, მერე კი საბჭოთა კავშირის სამეურნეო კავშირები დაიშალა. სამტრედის კვანძიდან მოყოლებული ჩვენ უკვე ჩაითვალა, რომ ჩვენ არასაიმედო ეკონომიკური პარტნიორი ვარ და მერე ეს რომ მოიხსნა, ეს კვანძობები რომ მოიხსნა, მერე არავის აღარ უნდოდა ჩვენთან აღდგენა ეკონომიკური ურთიერთობების, იმიტომ რომ ამხელა ზარალი მოგვაყენე კაცო. ხო და მერე უკვე ძალიან ძნელი იყო. მერე არც ერთმა ხელისუფლებამ სერიოზულად არ იზრუნა, უნდა წასულიყვნენ, ჩასულიყვნენ, ემუშავათ, თვითონ ისინი ბიზნესმენები უნდა წასულიყვნენ და ბიზნესმენები ვინ იყვნენ, სად იყვნენ ბიზნესმენები? იყვნენ დირექტორები, ხო, მაგრამ ამათაც ბოდიში და არ შეიწუხეს მანდ მაინც თავი. მერე მოხდა ესეთი კატასტროფა, რომ ესე იგი წავიდა ეს პრივატიზაცია, უზარმაზარი ქარხნები გადავიდა ამ დირექტორებისა და მოკლედ დირექტორები მოადგილეები მთავარ ბუღალტრები ძირითადად ესენი ყიდულობდნენ. აქვე ვიტყვი თუ შეიძლება ბატონო სოსო, მე ამაზე მასალები მაქვს ნაწერი ეს 96 97 წლებში კახეთში გაიყიდა ღვინის ქარხნები იმაზე გაცილებით იაფად, ვიდრე ღვინო იყო იმ მომენტში იმ ქარხნებში. კი, ანუ ეს ნამდვილ ამბავს ვყვები, ანუ ფაქტებს ვყვები, ხო? ვიცი, მე მახსოვს ეხლა დეტალურად, იმიტომ რომ ბატონი სანდრო კავსაძე იყო პირველი ამ პრივატიზაციის მინისტრი, რომელიც მანდამაინც არ გახმიანებულა. სანდრო კავსაძე იყო, კი. და იმაში ოფისი ჰქონდათ პირდაპირ იმაში, რა ქვია, კანცელარიაში. სადაც მთავრობა იჯდა. მეხუთე სართულზე ხო და მაშინ იწერებოდა აი ეს რაღაცა დებულება და ასე შემდეგ, ხო და მაშინ გადაწყდა კატასტროფული რაღაცა, რომ რა მიზანი ქონდა ამ პრივატიზაციას, საერთოდ რა მიზანი უნდა ქონოდა. პრივატიზაციის მიზანი ნორმალურ ქვეყანაში შეიძლება იყოს ერთადერთი, რომ გაფართოვდეს წარმოება და მეტი მოგება და არა ის რომ გაპარტახდეს. ხო და ამათ ჩაწერეს, რომ პრივატიზაციის მიზანი თურმე არის ის, რომ ეს გაიყიდოს, ფული შევიდეს ბიუჯეტში და დაიხარჯოს. დღემდე ასეა სხვათა შორის. ანუ ეს ნიშნავდა მერწველი ძროხის დაკლას. და მერწველი ძროხა იყო მთელი ეკონომიკა. პრაქტიკულად მთავრობის შესანახად დაკლეს ეკონომიკა და ხალხი დაწვევეს უმუშევარი. მერე ესე იგი ეს ხალხი უმუშევარი რო დარჩა, ესე იგი ხო რაღაცა ხო უნდა ყოფილიყო და მერე წავიდა აი ეს ისა რომ აბა წადით და სადმე მონახეთ სამუშაო, ხო და დაიწყო დეპოპულაცია და დღეს გვაქვს აი ეს თავსატეხი, რომ ქართველი არის აღარ დარჩა რაღაცა მილიონ რაღაცა ზუსტად ეხლა არ ვიცი რამდენია, 1,300,000 თუ რაღაცა არის. ხო და ამიტომ ესე იგი ეხლა ქართველი დარჩა საქართველოში 1,300,000? ზოგი 1,300,000 წახის, ზოგი 1,800,000, აი ეგრე რა. არა, მე მგონი ეს ცოტა ის არის. 1,300,000, არა, არ მე ამ მომცემ სანამ არ გამოქვეყნდება სიმართლე. არა, მე ხო არ ვიძახი ზუსტად 100-ია მეთქი. მე ვიძახი რომ 500,000-იც ვარ დარჩენილი. ექსპერტული შეფასებებით მე არ ვარ. არანაირი ექსპერტული შეფასება ამას არ შველის, უნდა არსებობდეს დოკუმენტური ის ხო, თორე ხო მე შეიძლება ჩემი წარმოდგენებით რაღაც გეთანხმები, მაგრამ ფაქტი ერთი რამ არის, რომ ცალკე მეწარმეები და ცალკე ჩვენი მთავრობა ამას ამბობს, რომ საქართველოში არასაკმარისია მუშახელი, ეხლა ამას წინათ გამოვიდა ჩვენი პრემიერ-მინისტრი და თქვა, რომ ნუ აი მოძრაობები რო წავიდა ამ მიგრაციული პოლიტიკის გამო და თქვა რომ ნუ ეხლა ჩვენ უნდა შევუწყოთ ხელი ამ მიგრაციას, იმიტომ რომ არ არის მუშახელი და რა ვქნათ ეხლა ეკონომიკას ხო ჭირდება მუშახელი, კვალიფიციური მუშახელი არ არის, არაკვალიფიციურიც არ არის. რაღაც ესე იგი გაჩერდება მთელი რიგი დარგები, მშენებლობა გაჩერდება, ტურიზმი გაჩერდება, აბა რა ვქნათ, სხვა გზა არა გვაქვს. მაგრამ ნახეთ რა ხდება. აქედან ვიწყებთ პრობლემას, აქედან ხედავთ ამ დონიდან რომ მუშახელი არა ყავს. ერთოთი მოდი, აი მშენებლობაზე ორ სიტყვას ვიტყვი. შენ თუ მუშახელი არა ყავს, დიახ, იძულებული ხარ რომ შენ, ანუ უფლება მიცე რომ სამშენებლო კომპანიამ მუშახელი ამ ხელფასზე, რა ხელფასზეც მუშაობს შემოსული მიგრანტი. თუ ჩვენ საბაზრო, იცი რომ მე მინდა რომ აი ყველამ ჩვენ წილ პასუხისმგებლობა, თქვენ და მე კი არა, ანუ ზოგადად ხო დავხედოთ, ამ თანხაზე არ მუშაობს. კი ბატონო. და შესაბამისად, ანუ იქ რატომ მიდის? იმიტომ რომ იქ მისთვის უკეთესია. აქ ამბობს რომ მე ამ ფულად სახლიდან არ გამოვალ. შენ თუ არ გამოხვალ, ვიღაცა მოვა შორიდან. კი ბატონო. ხო, მოდი ახლა ასე ვთქვა. თქვენ ახლა თქვენ ჟურნალისტურ პრაქტიკაში ხო ბევრჯერ დაგისვავთ ესეთი კითხვა, რომ აი რა უნდა მოხდეს, რომ საქართველოში ხელფასები გაიზარდოს, იმიტომ რომ ეს ამ ხელფასებით ვერ ცხოვრობს ხალხი, ხო? არ ქონიათ ეგეთი? სხვადასხვა მე მქონია ერთი რამ, მე ვერ ვიგებ სოფელ ადგილებში მწვანელს რატო ყიდულობენ ბაზარში. აქ მეორე საკითხი. აი ეს შეკითხვები დამისვამს. თვითონ ეს შეკითხვა არ დაგისვიათ, რომ აი ახლა მე ხშირად მესმის ხოლმე, რომ სახელმწიფომ დააწესოს ქვედაზღვარი ხელფასის, ან რაღაცა სხვა. როგორ დააწესებს, ეს არის საბაზრო. არა, ვერ დააწესებს, არა, შეიძლება კანონში ჩაიწეროს, მაგრამ ფიზიკურად ვერ აღასრულებს. ხო, ვერ აღასრულებს, რა თქმა უნდა. მაგრამ ამას ძალიან ხშირად ლაპარაკობენ სხვადასხვა პარტიებიც, ხალხიც ამას, რომ აი სახელმწიფო მიხედოს, როგორ შეიძლება ასე 300 ლარიანი ხელფასი, 500 ლარიანი, როგორ შეიძლება ამაზე ხო ეს ხო შიმშილით მოკვდება ადამიანი, ხო, ასეთ ხელფასზე და ამიტომ უნდა გაიზარდოს ხელფასები და როგორ უნდა გაიზარდოს, ხო და ეხლა მეც ხშირად მეკითხებიან ხოლმე ბატონო სოსო, როგორ შეიძლება რომ გაიზარდოს? ერთადერთი გზა არსებობს, ყოველთვის პასუხობდი რომ ესე იგი იმდენად უნდა გაიზარდოს ეკონომიკა, იმდენი სამუშაო ადგილი უნდა გაჩნდეს, რომ შრომა როგორც პროდუქტი გახდეს დეფიციტური. აი შრომა როცა დეფიციტური გახდება, მისი ფასიც გაიზრდება. მოთხოვნა როცა იქნება, რა თქმა უნდა, მოთხოვნა როცა იქნება მიწოდებაზე მეტი. კი ბატონო. ან გაუთანაბრდება, ან მეტი იქნება. მაგრამ აი ეს მდგომარეობა როცა შეიქმნა, როცა ესე იგი დეფიციტურისკენ მიდიოდა შრომა, გესმის? ამ დროს ადგა, ნუ დაიბადა ეგეთი აზრი და მოდი შემოვიყვანოთ გარედან. გარედან შემოვიყვანეთ იაფი მუშახელი და აწი არასოდეს არ გაიზრდება შრომის ანაზღაურება ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ უფრო იაფი შემოვიდა და როგორც რა გაზრდის. სახელმწიფოს აქვს. ანუ სახელმწიფომ თავზე დაიმხო. მაგრამ ახლაც კი თავისი განვითარების პერსპექტივა დაიმხო თავზე. დავამთავრებ თუ შეიძლება. კი ბატონო, დავამთავრებ. აი ნახეთ ეხლა რა ხდება კიდე მეორე რამეს ვიტყვი. მე ადრეც მაქვს თქვენთან ნათქვამი რომ ის არის, რა ქვია, არის ეგეთი ცნება, რომელსაც ქვია ეკონომიკის მონეტიზაცია. ანუ რამდენი ფული ბრუნავს ქვეყანაში მთლიან შიდა პროდუქტთან შედარებით. და 20% ბრუნავს, 19.5 უფრო სწორად, დაახლოებით დავამგროვოთ 20%. აი ჯოკერის ენით რო ვთქვათ, საშინელი წაგლეჯვაა. ძალიან დიდი დეფიციტია ფული. მედიცინის ენაზე რო გადავიდეთ, ანემია აქვს ჩვენს ეკონომიკას. ფული თუ სისხლია ეკონომიკის, საშინელი ანემია აქვს. და როცა ფული ასეთი დეფიციტია, ის რა თქმა უნდა ძვირი ღირს. და რას ნიშნავს ძვირი ფული? ძვირი ფული ნიშნავს კრედიტის სიძვირეს, მაღალ პროცენტებს. და როცა კრედიტი ძვირია, იქ არ შეიძლება ეკონომიკა განვითარდეს. გამორიცხულია. ხო და ხშირად კამათი მოგვცლია ხოლმე აი იმ ადამიანებთან, ვინც ჩვენს ეკონომიკას ხელმძღვანელობდა, ზოგი ფინანსთა მინისტრი რო იყო და ზოგი ეკონომიკის მინისტრი. როგორ რატო დააწესეთ ესეთი პროცენტი კაცო ამ იმის? ხო და იცი რა არის, რომ ესე იგი 5, ხო, ესე იგი 20% ნიშნავს 1/5, ხო? და ეკონომიკა წელიწადში გააკეთებსო 5 მთლიან ბრუნსო და იყიდისო რა, აი ეს ფული, აი ამ მთლიან პროდუქტს იყიდის. 5 ბრუნი წელიწადში. და თქვენ იცით რომელიმე ისეთი დარგი, რომელსაც შეუძლია წელიწადში 5 ბრუნი გააკეთოს? არ არსებობს ეგეთი. ერთადერთი, ნუ ხუთ ბრუნს ვერც ერთი ვერ გააკეთებს, მაგრამ შეიძლება ორი ბრუნი გააკეთოს, სამი ბრუნი გააკეთოს, მხოლოდ იმპორტით ვაჭრობამ და პურის ხობამ. მეტი ვერაფერც ერთი ვერ გააკეთებს. შესაბამისად, გამოდის, რომ ჩვენი სახელმწიფო წაახალისებს მხოლოდ. იმპორტით ვაჭრობას და მეტი არაფერს. დიახ, ბატონ სოსო. ამიტომ რას ნიშნავს, რომ ნახეთ რამდენი რამე არის. ესე იგი, ხალხი აღარ აკვავს გაგვექცა. ფულადსაკრედიტო პოლიტიკა ისეთია, რომ ეკონომიკას ხუნდებს ადებს, განვითარების საშუალებას არ აძლევს. საგადასახადო პოლიტიკა დაახლოებით ეგეთია. და რაც მთავარია, მეცნიერება და რაღაცა, ეხლა მეცნიერება როგორ უნდა განვითარდეს იმ ქვეყანაში, სადაც ინდუსტრია არ არის. ინდუსტრიამ უნდა მოითხოვოს სამეცნიერო კადრები და კვალიფიციური მუშაკები და მხოლოდ ამის შემდეგ მოხდება მისი დაფინანსება განათლების და გაჩნდება ესეთი კადრი. ინდუსტრიამ უნდა დააფინანსოს, ხა სახელმწიფო ვერ დააფინანსებს ყველაფერს. მე რატო ვთქვი, აი რისი თქმა მინდოდა და ვერ მოვახერხე, რომ სახელმწიფოს ახალ შეუძლია გააკეთოს დათქმა, აი შემოდის მუშახელი არ ქმნებს სამუშაო განსაკუთრებით დაბალ სეგმენტში, ეს ეხება ვთქვათ კურიერებს, მძღოლებს. ქართული ენის ცოდნა დააწესოს მინიმუმ, მძღოლებისთვის დააწესოს, არა როგორ ეხლა მე როგორც მომხმარებელი, იცით როგორ არის, მე ყოველთვის უყურებ ხოლმე მე 20 წელიწადში ჩვენი ქვეყანა აღარ იქნება ქართველების სახელმწიფო. მე რა შემიძლია? ქართველები თუ არ გააჩენენ ბავშვებს, ისინი აჩენენ ის ბავშვებს და ამიტომ ისინი მრავლდებიან. იცით როგორ არის, აი მე ყოველთვის ვარ მომხრე, რომ პრობლემას შეხედო, აი ჩვენთან ნეპოტიზმზეც ლაპარაკობენ ხოლმე ხშირად, რომ გარეთ ხელის გაშვეთ, იაპონია რატოა წარმატებული ქვეყანა და ეს მეცნიერულად დადასტურებული ფაქტია, იმიტომ რომ ისინი თავიანთი პრობლემების გასაღებს ეძებენ არა სხვაში, რომ ის არის ცუდი. ხელისუფლებაა ცუდი, აქეთ მეზობელია ცუდი, ჩრდილოეთი ცუდია, ხელისუფლება თვითონ არის კაცო, ის იაპონია ისიც. ხო, აღმოსავლეთი, ხო, არა, იაპონელი ხალხი თვითონ ვამბობ. მან შეძლო ის, რომ თავი თვითონ თავად იბრალებს, რომ მისი ბრალია და თვითონ რისი გამოსწორება შეუძლია ინდივიდუალურ დონეზე. ეხლა ეს აბსოლუტურად მეცნიერულად დადასტურებული ფაქტია და ამიტომ უყურებ ამ მხრივ. აი ჩვენთანაც ნეპოტიზმი ცუდია ამბობენ, ნეპოტიზმი რატოა და ყველას ვეკითხები, რომ აი შენი ბიძაშვილი არის მინისტრი და კონკურსში შენი შვილი მან კონკურსში მიიღოს მონაწილეობაო. რას იტყვი ბიძაშვილზე? კარგი კაციაო. აი როცა ყველა ვიტყვით რომ კარგი კაცია ბიძაშვილი, მაშინ არ იქნება ნეპოტიზმი. გასაგებია. ხო გესმით რას ვამბობ? აი ყველა ვიღაც რო ჩათვლის რომ აი იმან ხო მე რატო ვახსენე ჯართის ამბავი. ის ხელისუფლებაში ვინც არის, მას აქვს უფრო დიდი პოტენციალი, დიდი არეალი, ბევრი რამ აქვს წასაღები. ვინც სად არის, აი იქ იმდენს იღებს. მე მაქვს ჩემი ჩამოწერილი, მოკლედ ჩემი პროგრამა მაქვს. ამ პროგრამაში რა წერია, იცით რომ ვალდებულება უნდა ქონდეს ყველა მინისტრს და ხელისუფლების და მთავრობის ყველა წევრს ორი რამის: ეკონომიკის ზრდა და კეთილდღეობის ზრდა ერთნაირად, პარალელურად და თუ ეს აისახოს რაღაცნაირად. ხო, მარტო ეკონომიკის და კეთილდღეობის ზრდის გარეშე არ ითვლება. თუ ეს ორივე იქნება და თუ არ იქნება, ამ შემთხვევაში უნდა მეორე წელიწადს გადააყენოს პარლამენტმა ასეთი მთავრობა. სადმე არის ისე ასეთი პრაქტიკა? როგორ არ არის? სავსე რამდენიც გინდა დანიაში, ახალ ზელანდიაში, კანადაში იყო, გერმანიაში 19 წლის განმავლობაში ზუსტად ასე იყო და ამან გამოწცნა შემდეგ ალბათ სამთავრობო კადრები, არა? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. თუ გინდა სკამი შეინარჩუნო. რა თქმა უნდა. მერე კიდე ესე იგი მინისტრად და ასე შემდეგ ადამიანი უნდა ინიშნებოდეს მხოლოდ კონკურსის საფუძველზე და კონკურსში უნდა მოიტანოს თავისი პროგრამა, როგორ უნდა ჰქონდეს 10%-ზე მეტი ზრდა წლიური, როგორც ეკონომიკისა, ისე იმისა, კეთილდღეობისთვის. კეთილდღეობაში იქ ყველაფერი შედის, ესე იგი ოჯახის შემოსავლების დონე, პენსიის დონე, განათლების დონე, ჯანმრთელობის დონე, მანქანა, სახლი, ყველაფერი შედის ამ კეთილდღეობაში, ხო და ეს კეთილდღეობა პარალელურად უნდა იზრდებოდეს. ჩვენთან რა ხდება? ესე იგი კეთილდღეობა იზრდება მხოლოდ რამდენიმე ოჯახის და დანარჩენი ხალხი ღატაკდება. და მთავარი ის არის, რომ ჩვენ ვკარგავთ უძრავ ქონებასაც, მიწებსაც, საწარმოებს, ყველაფერს ვკარგავთ, ყველაფერი ხდება უცხო ქვეყნის მოქალაქეების და ეს დაკარგვაა პრაქტიკულად. და ამასთან ერთად, ესე იგი, ქართველებისგან იცლება მთელი უზარმაზარი რეგიონები და ტერიტორიები, რომელიც ცხადია ცარიელი არ დარჩება, ხო? ხო და ჩვენ ვკარგავთ პერსპექტივას. ჩვენ გარშემო სიმჭიდრე მოსახლეობის ყველას მაღალი. ყველას მაღალია, ხო, შობადობა არ არის. ხო და ამიტომ ერთადერთი გამოსავალი არის, რომ იცით როგორ არის საქმე? ჩვენ ეხლა მაგალითად ეკონომისტები ამბობენ ხოლმე, რომ ჩვენ არა გვაქვს საშუალება, რომ იმპორტი არ შემოვიტანოთ. ეხლა პრასი და საზამთრო ნიდერლანდებიდან რატომ უნდა შემოვიტანო გამაგებინე, ხო? პრასი და საზამთრო. ხაზს უსვამ ამას. ხო და ისა რა ქვია. მაგრამ აბა რა ვქნათ, იქ იაფია. აი შვეიცარიაში მაგალითად იაფი არ არის საჭმელი. ძვირია. მაგრამ არაფერი ამითი არ უშავდება შვეიცარიას. მთავრობას ამით არა, იქ არის კვოტირება. კვოტირება, შემოსავალი თავისთავად, მაგრამ შემოსავალი თავი საიდან გაჩნდება, უნდა შენ აწარმოო, ხო? ანუ ფული უნდა აწარმოო, როგორც ესე იგი რაღაც პრას და იმას აწარმოებ, ტანსაცმელს, ფეხსაცმელს, საჭმელს, ყველაფერს, ფული, ეს ფულია ყველაფერი. სინამდვილეში აი ეს საქონელი ყველაფერი ფულია. ხო და ეს შენ უნდა აწარმოო და როგორ უნდა აწარმოო? თუ შენ ესე იგი შენ რა გინდა ეხლა რომ ესე იგი ის რა ქვია შუამდინარეთი რო აქვს თურქეთს, შენ იმას გინდა რომ ბოსტნეულის წარმოებაში აჯობო სიაფით, გამორიცხულია. არ არსებობს. კვოტა უნდა დაუწესო, ამაზე მეც ვერ შემოიტან. შენ რა გინდა ეხლა რაღაც ფეხსაცმლის და იმის წარმოებაში ჩინეთს აჯობო სიაფით ვერ აჯობებ, ვერასოდეს ვერ აჯობებ. აბა რა ვქნათ, დაიმარხო საკუთარი თავი. ჩვენ ეხლა რასაც ვაკეთებთ, ჩვენ ქვეყანას მარხავთ, ჩვენ ხალხს მარხავთ. გადარჩენის ვარიანტი ერთადერთი არის ის, რომ უნდა გამოასწორო რას ქვია 20%-იანი მონეტიზაცია, უნდა იყოს ქვეყანაში, სისხლი ჭირდება ეკონომიკას, ხო? 100%-ზე უნდა აწიო, უცბად კი არა, თანდათანობით. არ გამოიწვევს ეს ინფლაციას. მეორე, კვოტირება უნდა გააკეთო, ქვეყნის ნაგავი არ უნდა შემოუშვა, ესე უსაზღვროდ და კვოტირების გარეშე. უნდა მაღალი ნორმები დააწესო ხარისხის იმის, ამის. უნდა გამოაცხადო შენ 5 წლიანი თუ 7 წლიანი თუ რაღაცა გეგმა უნდა გამოაცხადო, რომ სახელმწიფო შესყიდვებზე, აი მომავალ წელს, ამ წელს ამას ვიყიდი, იმას ვიყიდი, იმ ფასად, იმ ფასად, იმ ფასად, ოღონდ ვიყიდი მხოლოდ იმ ქვეყნის შიგნით და მხოლოდ იმ საწარმოებისაგან, რომელსაც ეყოლება ჩვენი მოქალაქე, დასაქმებული 90%. ნახეთ როგორ დაბზრიალდები და როგორ გაუკეთებენ ორგანიზებელს უცბად ყველაფერს, ხო? აღმოჩნდება, რომ თურმე შეგვიძლია ბევრი რამე ყველაფრის ხადია ახლა არა, მაგრამ უმეტესობას გავაკეთებთ. თაფლი რატო უნდა იყიდოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ რუსეთისგან, რუსული კომპანიისგან, ხო? აბსურდია, ხო? აბსურდია. ხო და ამ რაღაცებია, თითქოს მარტივი რაღაცეებია, მაგრამ ეს მარტივი რაღაცეები შეუძლია ამ ქვეყნის გადარჩენა დამარხვისა და დასამარებისგან. არა და აქეთ მივდივართ, იმიტომ რომ ჩვენი ეთნიკური შემადგენლობა თუ მთლიანად კი არა, აი შეიცვლება და ჩვენ თუ ჩამოვართ მაგალითად 1 მილიონზე და მოსახლეობა ისევ იქნება რაღაც 3.5 თუ 4, ჩათვალე რომ აღარ არის საქართველო. რა თქმა უნდა. ხო და არა და აქეთ მივდივართ, აი არაფერი რო არ შეიცვალოს და როგორც ეხლა მიდის განვითარება, ზუსტად ამას მივიღებთ სულ მოკლე ხანში. ამიტომ დღეს ჩვენ გვართ სრული კატასტროფის წინაშე, არც 90 წელში ვიყავით, არც 92-ში, სამოქალაქო ომის შემდეგ ასეთი კატასტროფის წინაშე არ ვიყავით. ეხლა გვაქვს სრული კატასტროფა. ხო და ამიტომ ესე იგი ნუ იმ წლებში დაწყებულმა პროცესებმა თავის შედეგი გამოიღო, ეს ის ექოა იმ პროცესების. ხო, იქ ხო არ დარჩა ის არა, განვითარდა, გაღრმავდა და ეს შედეგი მივიღეთ. კი ბატონო, ხო და ეხლა ვიღაცას შეიძლება გონია, რომ აი რაღაცა ფეშენ მაღაზიები როა, მანის ავტობუსები რო დადის და რაღაც ისინი რო არის, კარგად არის საქმე. არა, საშინლად ცუდად არის საქმე, ჩვენ პრაქტიკულად არ ყოფნისაკენ მივექანებით. ამიტომ სასწრაფო, ანუ გადარჩენაზეა საქმე. თანაც გადარჩენაზეა სასწრაფოდ გასაკეთებელი. აი დემოგრაფიას რა გააუმჯობესებს, ეკონომიკა როგორ ხო? ესე იგი აქ უნდა, ესე იგი აქ უნდა ამუშავდეს, დატრიალდეს ეკონომიკა უნდა ამუშავდეს, რომ აქ შეიქმნას სამუშაო ადგილები და ჩვენი ემიგრაცია დაბრუნდეს, უნდა ნახოს, რომ აქ ჯობია. აქ შეიძლება. აქ ჯობია. ესე იგი უნდა გამარტივდეს ბიზნესის წარმოება, ის რაღაცები და უნდა შემცირდეს ეს იმპორტი, არ შეიძლება იმპორტზე უნდა ზღვრები დაწესდეს. დიდი მაღალი სანიტარული ნორმები უნდა დაწესდეს და წინასწარ უნდა თქვა ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ და კრედიტები უნდა გაიაფთეს. ბიზნესისთვის მისაცემი კრედიტები. არ შეიძლება რომ გაზს და წყალს მოსახლეს აძლევდე ორჯერ უფრო იაფად, ვიდრე კომერციულს. როგორ შეიძლება? 10 ჯერ უფრო იაფად. ხო, ანუ 8 და 80 არ ღირს იმისთვის, წყლის საფასური და მოსახლეობის 50%. წარმოუდგენელია, როგორ უნდა იმუშაოს. მერე კიდე ნახე, ნინო, ნახე რა ხდება. ესე იგი, ისაო, რა ქვია, არ შევეხოთ ეს ბიზნესია, რა ბიზნესი არ გადამოდიო, ბიზნესი ქვეყნის შიგნით გავაკეთოთ, ხო და მე რომ ის რა ქვია, მე შემიძლია სრულიად თავისუფლად, რომ აი სტატისტიკით ვნახო, რამდენ რკინას მოიხმარს, რამდენ ნავთობს, რამდენს იმას, ამას და საბითუმო ფასად ყველას რო ეყოფა იმდენი შემოვიტანო კაპიკ ფასებში და მერე მივყიდო. თითქმის მოგების გარეშე მივყიდო შიდა ბიზნესმენებს. დანარჩენი გაყიდონ, ხო, მაგრამ სახელმწიფოს შეუძლია აი რაღაცა ის გააკეთოს სპეციალური და შემოიტანოს ეს, რომ გაუიაფე. შენ თუ აი ტრამპი ნახეთ რას აკეთებს. ტრამპმა თქვა, რომ მე ეკონომიკით ვაჯობებ ჩინეთს. და როგორ? იმიტომ რომ ისე გავაიაფებ ენერგიას და ისე დავწევ გადასახადს, რომ ჩინეთსაც კი ვაჯობებ. ამას ვერავინ ვერ წარმოიდგენს ჩინეთს როგორ უნდა აჯობო. აი წარმოუდგენელი დაბალფასები აქვს. გააკეთა. ისე დაწია ისა ნავთობის ფასი, ელექტროენერგიის ფასი, ისე დაწია გადასახადები და მუდმივად ამცირებს. აი ყოველდღიურად ამცირებს. ნუ ამერიკას აქვს ეს პოტენციალი ამ ენერგომატარებლებზე და რა თქმა უნდა, ხო, ისა, მაგრამ იმას თუ იმა რა ჩვენ რაღაც სხვა გზა drill baby drill, ხო, ჩვენ ახლა drill, ჩვენც ბევრი გვაქვს ნინო სინამდვილეში, პროსტო არ ვაკეთებთ. ჩვენ გვაქვს უსაზღვროდ ბევრი გაზი. იმის შავი ზღვის იმაზე, შელფზე. მაგრამ მანდ მე როგორც ვიცი, საერთაშორისო თანხმობაც აუცილებელი, არავინ არ გაგვაბურღინებს დამოუკიდებლად. ეგ ეხლა ოფიციალური ეგ არ არის, მაგრამ აი ყველა რო იძახის და დიდ იმას რო ხატავენ, რომ კატასტროფა მოგველის, იმიტომ რომ ნავთობი ის არის, რა ქვია, ის არის გოგი წყალბადია. ხო, შავი ზღვა ანუ ის გოგი წყალბადი საწვავია. ძალიან კარგი საწვავია. რომელიც შეიძლება გადაამუშავო და გამოიყენო. ხო და იმისი გაყოფა გოგირდად და წყალბადად სულ არ არის ძნელი. მერე კიდე ესე იგი მოყოლებული მთელი აჭარის სანაპირო და პრაქტიკულად აი რაც სანაპირო გვაქვს, ხო? მთელ სანაპიროზე იქ რა ქვია, პლიაჟზეც კი რომ მოთხარო და წყალი ჩაასხა, ნახავ რომ ბუყბუყებს. მეთანი ამოდის სუფთა ბრწყინვალე არაჩვეულებრივი მაღალი ხარისხის მეთანი. უამრავი გვაქვს, გაზი გვაქვს ძალიან ბევრი. ნავთობიც ბევრი გვაქვს. არ ახდება ამისი. გააკეთო ისინი. ხო და მაგრამ საქმე რა არის, რომ ჩვენთან ის არის, რა ქვია, მოკლედ ესე იგი, აი ეს ოლიგარქიული ჯგუფები არავის არ აძლევენ რაღაცა სერიოზული კეთების საშუალებას. აქ საჭირო არის ვიღაცა ისეთი ტრამპისნაირი, რომელიც იტყვის, რომ ასე უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ქვეყნის ინტერესი ეს არის. ხო და სამწუხაროდ ესე არ გამოჩნდა. მაგრამ შეიძლება ჯგუფი გამოჩნდეს. ეხლა ნაცები რომ ამის გამკეთებელი არ არიან, ეგ ცხადია, ხო? ესე რა მიიტაცონ, მეტი არაფერი არ აინტერესებთ. ახლა აღმოჩნდა, რომ ეს ხელისუფლებაც, ქართული ოცნებაც არ არის არაფერი სერიოზულის გამკეთებელი. რაღაცა თითქოს რაღაცით ქუჩაში ხალხს არ ხოცავენ და ციხეებში და რაღაცა, მაგრამ არაფერი სტიმული ვერ მისცეს, ან არაფერი არ იციან. ან არ იციან ელემენტარული ეკონომიკა, ან არ უნდათ. არ ვიცი მესამე სხვა რა არის. ხო და არა და ესე ვერ გადავრჩებით. დიახ. ნუ იმედია მოგვისმენენ და რაღაცას მიხვდებიან. ბატონო სოსო, ძალიან დიდი მადლობა, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, უნდა დაგემშვიდობოთ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს, ჩვენი მშვიდობებით. ხვალამდე, მომავალ შეხვედრამდე.